Ratelis Dukan, Mazeludeba Misi Vajishvili, Georgi Kutsniashvili, Khovt Movides Tenis Dukan. Gamarjobat kartlelebo. Mogesalmebit gorelebo. Sakartvelos gaumar! Jos! Gaumar! Jos! Gaumar! Jos! Zalian beurni vart. Dges shekrebilebi ai ak. Viraidan chven gabrazebas sazvari ara aks. Gabrazebulia dges khalkhi am khelisuflebaze. Ar moushushebia gors izomis iarebi rats daatqvam khelisuflebam. Me tavs uflebas mivtsem ramodenime tsuti shegazdinot. Ramodeni mecuti gelabaragot imaze rats piradat minakhavs. Omis periodi, ჩემთვის ომი 8 აგვისტოს არ დაწყებულა, ჩემთვის 91 წელს დაიწყო ომი და გამომდინარე იქიდან, რაც ვნახე დღეს, მიმაჩნია რომ ეს ხელისუფლება არის დამნაშავე საკუთარი ხალხისა და ერის მიმართებაში. Ამ ხელისუფლებამ ჩატოვა ბავშვები, მოხუცები, ახალგაზრდები, რომლებიც ბედის ანაბარად იყვნენ მიტოვებულები იქ, ანალოგიურად გორის რაიონში და მთლიანად ქართლში. Ეს არის დანაშაული. Თქვენი ცით რომ რამოდენიმე კვირის წინ ნაომარ შინდიში ბრძანდებოდა სააკაშვილი 20-ოდე მეტრით დააკვდა იმისათვის რომ იმ გმირების რომლებიც მთელმა მსოფლიომ ნახა და მტერმაც კი აღიარა როგორც გმირები შინდისის 17 ვაჟკაცი ელემენტარულად არ მივიდა და არ მოეფერა მათ საფლავებს 20-ოდე მეტრი დააკვდა არა ინტერესებს მას კოდარი გმირებიც კი არ ჭირდება სააკაშვილს თქვენ ყველამ კარგად იცით თუ გორში როგორ მოიქცა და როგორ შეარცხინა ჩვენი საქართველო. აქედან გამომდინარე საქართველოს დაჩოქილი სარდალი არ სჭირდება. Და არც არადროს არ დასჭირდება. ჩვენ უნდა დავიწყოთ აღორძინების ახალი ეტაპი. ამისათვის ხალხის სიმრავლეც არის და ყველას ერთობლივი ნებაც არის რომ საქართველო აღორძინდეს. მე მინდა გითხრათ რომ ყველაფერი თუ კი ერთად ვიქნებით კარგად იქნება. საქართველო თავის სათქმელ სიტყვის, ქართველი ხალხი თავის სათქმელ სიტყვის და აუცილებლად გავიმარჯვეთ. იმიტომ რომ ჩვენი საქმე სამართლიანია და ჩვენ გავიმარჯვებთ. ღმერთმა დალოცოს საქართველო. საქართველოს გაუმარ! ჯოს! მე მინდა აქციის დაწყების წინ ერთი ვაჟკაცი, ჯარისკაცის მამა, შვილკუდარი მამა, მალხაზ პალიაშვილი მინდა მოვიწვიო ახლა სცენასთან. Romelsat, tavis satkmeli aqt tvens. Chemo dzirpaso, kartlelebo. Mogesalmebit sakartvelo. Me khalakis matskhorebeli sakhshi ver davjdebodi. Gulis gamiskdeboda albat imitom rom აი ამოდენა ხალხთან არ მოვსულიყავი და არ შემეხსენებინა ის პატარა ტკივილი რაც პირადად მე გადამხდა არ იქნებოდა. როდესაც ეგრეთ წოდებული ომი 2008 წელს დაიწყო ბოლოს ჩემი შვილი 7 რიცხვში ვნახე. 9 რიცხვში კი ის სამხედრო ნაწილი დაიბომბა სადაც პირადად მე ყველაფერს უყურებდით. მე არ ვიცი მერანაირად გადავჭი, მაგრამ საუბედუროთ ჩემი შვილი და მათთან ერთად 23 ახალგაზრდა დაიღუპა. თელი დღე მარბეინეს. თელი დღე მარბეინეს საღამოთი ძლივს ვიპოვეს. ძალიან ცუდი რამეა, ძალიან ენით აუღწერელი ტკივილია, როცა შვილს კარგავ, მით უმეტეს აი ასეთ მდგომარეობაში. მე მეტი გზა არ მქონდა და 10 რიცხვში დიდი წვალებით ავიყვანე ჩემი შვილი სასაფლაოზე, დავიდევი გვერდით და ელვისებური სისწრაფით პირადად მე დავიწყე საფლავის გათხრა. ამ დროს ეგრეთ წოდებული მთავარ სარდალი თბილისში კონცერტზე ზეიმობდა და ომის მოგებას ზეიმობდა. ამ დროს ბიჭების გვამები მზეზე ეყარა
ჩვენი ბიჭების. Რომ არა ეკლესია, მე მგონი იმათაც ვერ მივაგებდი დიდ პატივს და ვერც იმათ აღერძებოდათ საფლავების. Აი აგერ ჩემს წინ ქალბატონი იყო ხეობიდან, რომელსაც ვერ მიდის თავის შვილის საფლავზე ისეთი მდგომარეობა. Მე ალბათ ბედნიერი მამა ვარ, რომ ჩემი შვილის საფლავზე მიდივარ, სანთელსაც ვანთებ. Ყველამ კარგად იცის, რომ ეს ომი ჩვენი ომი არ იყო, არც ჩვენი და არც სოსებისა. Ყველამ კარგად იცის, რომ ეს დიდი ჩვენი მტრის და აი ამ ჩვენი უგნური ხელისუფლების რაღაც ერთობლივი ალბათ ნაწარმოები იყო. მე მინდა ეს ტკივილი იმიტომ გაგახსენოთ, რომ სავსებით შესაძლებელია განმეორდეს იგივე, იმიტომ რომ ისევის მთავარ სარდალია დღეს ქვეყნის სათავეში. მაგრამ უფალმა ძალიან დიდი შანსი მოგცა მთელ ქართველ ერს, რომ ეს მთავარ სარდალი მშვიდობიანად გავაცილოთ სახლში, მშვიდობიანად და სამართლიანად. Და ჩვენ ამას მივახწევთ. მივახწევთ თუ ყველანი ერთად, ოსების, აფხაზების, ქართველების. ორიოდე კვირის უკან სულიერ შემთხვევით ნამდვილი ოსური ოჯახი გავიცანით, რასაც ნამდვილი ოსები ქვია. მე იქ ისეთი რამე ვნახე, რომ მიწურში ცხოვრობენ, ნამდვილად იატაკი არა აქვთ, ერთ ოთახში ცოლ-შვილი, მამა და დედა ცხოვრობენ, ორი ბავშვი ყავთ. ხანში შესული კაცი მეუბნება, ისეთი კარგი სახე და ისეთი თვალები გაქვსო, ძალიან აქ ხო, მოდიო დავნათესავდეთო. მე ვუთხარი, როგორ მეთქი, რა გაინტერესებთ მეთქი, რანაირად მეთქი და მოდი შვილი მომინათლოს. მე ვუთხარი, როცა გინდათ, სადაც გინდათ, რომელ ტაძარშიც გინდათ, იქ მოგინათლავთ და ეგრეც იქნება. მე ამ ნაბიჯს ყოველთვის გადავდგავ, ერთად ვიქნებით, ოსების შვილებსაც მოვნათლავთ, აფხაზების შვილებსაც მოვნათლავთ, ყველანი ერთად, ერთად ვიქნებით, თუ ყველანი. დიდი მადლობა. არ დავივიწყოთ, რამხელა ტრაგედია გვაქვს გადატანილი. ეს შეიძლება ყველას ოჯახს მიუვიდეს. ღმერთს ვევედრები ყოველდღე, რომ მტერსაც არ ანახოს ისეთი რამ, რაც მე ვნახე. ღმერთი იყოს ჩვენ და საქართველოს მფარველი. ჩვენს ქვეყანას აღორძინება სჭირდება. აღორძინებისათვის ქართული ოცნების ასრულება არის საჭირო. ბიძინა ივანიშვილი მობრძანდება, მივეგებოთ. ყველას მოგესალმებით. დიდ მადლობას გისმით იმისთვის, რომ დღეს აქ ერთად ვართ. საქართველოს ყოველ კუთხეს თავისი განმეორებული ხიბლი აქვს. ქართლი კი ყოველი კუთხის გამაერთიანებელი, ერთიან საქართველოს შემკრები და შემკრელია. სიტყვა საქართველოს ხომ ქართლიდან მოდის. მარტო უფლის ციხე სამთავისი, წინწვისი და ატენისიონი ციკმარებდა იმის დასტურად, რომ აქ ქართლში იქმნებოდა საქართველოს ისტორია. ჩვენ დღეს გორში შევიკრიბეთ დიდი დავით აღმაშენებლის მიერ დაარსებულ ქალაქში. ამ ქალაქს ბევრი განსაცდელი უნახავს და ბევრი გასაჭირი გადაუტანია, მაგრამ დღემდე მტკიცედ დგას. როგორც საქართველოს ერთიანობის, ჩვენი სამშობლოს გაუტეხებობისა და სიმტკიცის სიმბოლო. კეცვიხლი თქვენ წინაშე.
აქ ლამაზი სიტყვების არც ადგილია და არც დრო. ქართლის გულში დგავართ, საქართველოს გულში და ეს გული ახლა ნაიარევია. უკვე 4 წელი გადის, ეს იარაღი ვეღარ შუშდება. ამ ჭრილობას სული შებერით ვერ მოაშუშებ. Mas ar stivilis gakucheba ushvelis. Am chirilobas sasrapot unda unkurnalot. Rata piri sheikras da shekhortsdes. Ukvalod mis gakrobas veramin dakvirdeba. Dagubulebs veramin gagvitsotsxlebs. Dagubulebs veramin dagvibrundebs. Tsutieri dumilit pativi mevagot matxsonas. Გული თუ გვინდა რომ ამ ჭრილობამ ბოლოს და ბოლოს პირი შეიკრას, ჯერ შენ შევკრათ პირი დღეს აქ. ჩვენ ერთად მოვნახავთ ძალას და შეძლებთ პატიებას. ჩვენ შეძლებთ არა მარტო პატიებას, ჩვენ ჩვენი ბრალის აღიარებას და მონანიების ძალას შევხსევს. ჩვენ ქართველ დედებს კიდევ ერთხელ მოუხდით ბოდიშს. ჩვენ ვეფხისა და მოკმის შემქმნელი ხალხი ვართ. ჩვენ სამძიმარს ვეთყვით ოს დედებს. დავეხმარებით მათ უგზო-უკვლოდ დაკარგული შვილების მოძებნაში. ჩავატარებთ სამართლიან გამოძიებას. გამოვასწორებთ, რისი გამოსწორებაც ჯერ კიდევ შესაძლებელია. მომავალშიც ჩვენ მხოლოდ გზას დაულოცავთ ქართულ ოსურ ოჯახს, რომელიც ყოველთვის ბუნებრივი და ჩვეულებრივი ამბავი იყო აქ, ამ მხარეში. ჩვენ ქართველებმა და ოსებმა ერთად უნდა შეძლოთ ურთიერთობის აღდგენა, რადგან ამდენი რამ გვაკავშირებს და გვაახლოებს ერთმანეთთან. ჩვენ გამოვნახავთ, მისადგომს ჩვენ ძმებთან და დებთან, ოსებთან, ჩვენ აუცილებლად აღვადგენთ მათთან ურთიერთობას. ჩვენს ერთობას გაუმარ! ჩვენს ერთობას გაუმარ! ჩვენს ერთობას გაუმარ! დღევანდელი ვითარება შეუძლებელია დიდხანს გაგრძელდეს. არ შეიძლება ქართველი იმას შეეგუოს, რომ თავისუფლად ვეღარ ნახავს ქართული ხუროთმოძღვრების შედევრს, იკორთის ტაძარს, სადაც დაკრძალული არიან ქართველი გმირები, შალვა და ელიზბარ ბიძინა ჩოლოყაშვილი, შალვა და ელიზბარ ქსნის ერისთავები. დღეს ეს მდგომარეობა, ასეთი ვითარება აგვისტოს ომის შედეგია. მე არ მიმაჩნია, რომ ომი საქართველომ დაიწყო. ჩვენ არ გადავსულართ რუსეთის ტერიტორიაზე, მაგრამ ვერსად გავექცევით იმას, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ქართული სოფლების დაბომბვის საპასუხოდ წამოიწყო სამხედრო მოქმედებები, ისე რომ ვერ გათვალა შესაძლო შედეგები. ეს არ შეიძლება ვინმე სახარებდეს. ხელისუფლებამ ხელისუფლების მოქმედებები იმ ტრაგიკულ დღეებში ვერ უძლებდა ვერანაირ კრიტიკას. მაღალი თანამდებობის პირები, რომლებსაც სახელმწიფოსა და ხალხის ბედი აბარიათ, სულიად სამარცხვინოდ იქცეოდნენ. პატივი და დიდება ყველა იმ ჯარისკაცსა და ოფიცერს, ვინც გმირულად იბრძოდა და საკუთარი სიცოცხლის ფასადი თავდა სამშობლოს. მაგრამ უზნეობა ლამის გამარჯვებად გამოაცხადა ომი, რომელსაც 100-ზე მეტი სოფლის ოკუპაცია მოჰყვა. ჩვენ ყველამ ერთად, რაც არ უნდა მწარე იყოს სიმართლე, უნდა ვთქვათ. და როცა სიმართლეს არ გავექცევით, იმასაც ადვილად დავინახავთ, რა გზებით შეიძლება სასიკეთო ცვლილებების მიღწევა. ჩვენ უნდა შევძლოთ და მოვიპოვოთ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების, ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროკავშირის ქვეყნების, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების უფრო ქმედითი მხარდაჭერა. ასეთ მხარდაჭერას კი მხოლოდ მაშინ მივახსებთ, როცა საქართველო რეალურად დაადგება დემოკრატიის მშენებლობის გზას. დემოკრატიას ჩვენი ქვეყნისათვის საცოცხლო მნიშვნელობა აქვს და ჩვენ ამას აუცილებლად დავამკვიდრებთ. ჩვენ აუცილებლად დავიწყებთ პირდაპირ დიალოგს ჩვენ ოს ძმებთან. გამოვიყენებთ სახალხო დიპლომატიას, გამოვნახავთ საერთო ინტერესებს და ამას დაეფუძნება ჩვენი სამომავლო ურთიერთობები. ყველამ კარგად იცის, როგორ აკავშირებს ადამიანებს ერთმანეთთან საქმიანი ურთიერთობები და საერთო ინტერესები. ამის მაგალითად ერნეთის ბაზრობაც საკმარისია. ამ ბაზრობის წყალობით წლების წინ ქართველებმა და ოსებმა შეძლეს ურთიერთობის აღდგენა.
და ეს ურთიერთობა ბუნებრივ კალაპოტს უბრუნდებოდა. Am adgil ze isini aramat uxtebodnen ertmanets aramet saarto biznesshi chaebnen da sakmesats ertsat uzgvebodnen. Mashin mat kartveleba da osema tavidan aghmashines rom turme ertmaneti zalyan shirdebodat. Konfliktis shvidobian vimeoreb shvidobian mogvarebaze odna mains rom ezruna khelisuflebas ase daufikreblat ase khelagebit ar dakhurebda ergetis bazrobas. Ergetis bazrobis dakhurva ჩვენი ხელისუფლების უგუნური პოლიტიკის შედეგია. Რადგან იქ, სადაც 8 წლის განმავლობაში ქართველებსა და ოსების საერთო სავაჭრო დახლები იდგა და სავალუტო ჯიხურები მუშაობდა, ახლა რუსული სამხედრო პოსტია. Ამ შეზღუდვის გამოსორება მარტო ჩვენ არ შეგვიძლია. ჩვენ ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ კანონის ფარგლებში ლეგალურად აღვადგენთ ერგნეთის ბაზრობას. Ჩვენ ყველაფერს გულდაზმით გავითვლით და ყველა რისკს გავითვალისწინებთ. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ამ ბაზრობის აღდგენით გამყოფი ხაზის სხვადასხვა მხარეს მცხოვრ ადამიანებს შორის ნდობის აღდგენაც დაიწყება და ურთიერთობებიც ერთხელ და საბოლოოდ დალაგდება. ჩვენ არა ერთხელ თქვით და აქაც მამაღლა განვაცხადებ: საქართველოს დასავლური ორიენტაცია, ინტეგრაცია ევროკავშირსა და ნატოში არის ჩვენი სტრატეგიული არჩევანი, რომელსაც ალტერნატივა არ აქვს. მაგრამ ჩვენ ვერ ავარჩევთ ჩვენს მეზობლებს. ჩვენ მიუხედავად ყველაფრისა მოგვიწევს რუსეთთან ურთიერთობის ნორმალიზება. ფიქრობ, ხელისუფლებაში ჩვენი მოსვლის შემდეგ ჩვენ შევძლებთ ქართული პროდუქციის რუსულ ბაზარზე დაბრუნებას. რუსეთის მიმართ ჩვენი პოზიცია იქნება კორექტული, მაგრამ პრინციპული. განსხვავებით ამ ხელისუფლებისაგან, რომელიც უპრინციპულოა და არაკორექტული, ჩვენ აუცილებლად გამოვძენით საერთო ენას აფხაზებთან და ოსებთან. ჩვენ გვაქვს ამის რესურსი და ეს ითის ხელისუფლება. ამ ხრივ ჩვენი მიზნები და ამოცანები მთლიანად ემთხვევა საერთაშორისო თანამეგობრობის მიდგომებს. სწორედ ესაა, რომ აღიზიანებს ხელისუფლებას და აქედან იღებს სათავეს ჩვენი კოალიციისა და პირადად ჩემსკენ მომართული ცილისწამებების ნიაღვარი. ამ დროს ხელისუფლება არაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ოდნა მაინც გაუმჯობესდეს ხალხის მდგომარეობა. უმძიმესი მდგომარეობა ადმინისტრაციული საზღვრის პირას გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლებში. იქ ისეთი ვითარებაა შექმნილი, რომ შეუძლებელი ხდება ცხოვრება, რის გამოც კატასტროფული სისწრაფით იცლება სოფლები. ბევრია ისეთი სოფელი, რომელიც მესაქონლეობით იჩენდა თავს. ომის შემდეგ ამ სოფლების საძოვრები გამყოფი ხაზის გადაღმა აღმოჩნდა და სოფელი მთლიანად საძოვრების გარეშე დარჩა. გამყოფი ხაზის გადაღმა აღმოჩნდა ყანები, ვენახები და წყეც, საიდანაც ომამდე სოფლის მოსახლეობა შეშას ეზიდებოდა. ახლა სოფლებში აღარც გაზია და აღარც სარწყავი წყალი. ბევრგან უკვე სასმელი წყალიც კი სანატრელი დაუხტათ. აი ასეთი განსაცდელის პირისპირ დატოვა ხელისუფლებამ თავისი ხალხი. უკიდურესი გაჭირვება, დაუცველობა და უიმედობა, აი ამისთვის არის განწირული დღეს ეს სოფლები. მე და ჩემი გუნდი ამ ხალხს პირდებით, რომ ეს უსულგულობა მალე დამთავრდება. ამ ხელისუფლების პირობებში კონფლიქტის მოგვარებას პირი არ უჩანს. კარგად გვესმის, რომ ამ პრობლემას ერთი ხელის მოსმით ვერ ჩვენ გადავწყვეტ. მაგრამ იმას ნამდვილად პირდებით, რომ გამონახავთ საერთო ენას ოსურ მხარესთან და სოფლებში სარწყავ წყალს დავაბრუნებთ. ჩვენ ამ გაუსაძლის ყოფას აუცილებლად შეგიმსუბუქებთ. უყურადღებო დაარჩება არცეთი სოფელი, არცეთი ოჯახი. ყველა სატკივარს გავიზიარებთ და ყველა საკითხს შეძლების და გვარად მოვაგვარებთ. ომის უმძიმესი შედეგია ის, რომ საქართველოს ათასობით მოქალაქე საკუთარი სახლიდან აიყარა და თავისავე სამშობლოში დევნილად იქცა. ერთი შეხედვით თითქოს ხელისუფლებამ იზრუნა მათზე და ამისათვის სპეციალური კოტეჯებიც კი დაუდგა. მაგრამ რა პირობებში უწევს ჩვენს თანამემამულეებს ცხოვრება, ყველამ კარგად ვიცით. უფრო მეტიც, რაც ყველაზე მეტად აღმაშფოთებელია, დევნილთათვის კოტეჯების ან ფულადი დახმარებების გამოყოფამ
თავიდანვე პოლიტიკური კორუფციის სახე მიიღო. ხელისუფლება განაწილებისას ხელმძღვანელობს მხოლოდ პოლიტიკური ლოიალობის ნიშნით. ხშირად დევნილებს იძულებით ასახლებენ სოფლებში, სადაც არ არის ცხოვრებისა და საქმიანობის მეტნაკლებად ნორმალური პირობები. ათასობით დევნილი კუთვნილის სტატუსის მინიჭებას დღემდე ელოდება. კონფლიქტის ზონებსა და მის მიმდებარე სასაზღვრო ველში ბევრმა დაკარგა სოციალური შეღავათები. ერთმა დევნილმა ქართული ოცნების ბარაში ჩაწერა: ჩემი ოცნება იმდენი ქულა დავაგროვო, რომ სიღარიბის შენწეობა მივიღო. აი ესაა ჩვენი მწარე სიმართლე და ჩვენ მას თვალს გაუსვრებთ, ამას კვირდებით. ეს უნდა დამთავრდეს ხალხო. ჩვენი ხალხის ასეთი უღირსებო ყოფა უნდა დამთავრდეს. ჩვენი ხალხის და ჩვენი ქვეყნის უღირსებო ყოფა უნდა დამთავრდეს და მეკვირდებით, რომ ყველაფერს გავაკეთებ ამისათვის. სიტყვას ვაძლევ ჩვენს დევნილებს. ხელისუფლებაში მოსვლისთანავე ყველას დაუკანონდება ის ფართობები, რომლებშიც ახლა ცხოვრობენ, რათა მათ საშუალება ჰქონდეს დაგეგმონ საკუთარი ცხოვრება და მომავალი, ვიდრე დროებით დაკარგულ სახლს დაუბრუნდებიან. ჩვენ ყველა პირობა შეუქმნით მათ, რომ ღირსეულად შეძლონ ცხოვრება, აღარ იყვნენ ხელისუფლების შემწეობასა და მოწყალებაზე დამოკიდებული. ვეღარასოდეს ვერავინ გაბედავს, რომ მათ გარეშე მათი ბედი გადაწყვიტოს. ვეღარავინ გაბედავს დამცირებით. ვეღარავინ გაბედავს დამცირებით, შეურაცხყოფით და ცემატყებით მათ დაწიოკებას და ღამის სათევად ღია ცის ქვეშ გაკრას, როგორც ეს არაერთხელ მომხდარა. ჩვენ ამას არ დაუშვებთ. ამის სიტყვას მე გააძლევთ. ხალხის მიმართ გულგრილობა, ცინიზმი და დაუნდობლობა ამ ხელისუფლების ხელწერად იქცა. ყველას გვახსოვს, როგორ დაამცირა და აბუჩა დაიგდო ხელისუფლებამ ჩვენი ვეტერანები. ის ხალხი, რომლებმაც როცა სამშობლო სიჭირდა, მის დასაცავად თავი გადადეს. როცა ვეტერანებმა უკიდურესი გაჭირვება და სახელმწიფოს მხრიდან სრული უყურადღებობა ქუჩაში გააპროტესტეს, ხელისუფლებამ თითქოს საგანგებოდ, სამაგალითოდ, ყველას თვალწინ ისინი შეურაცხყო და დაამცირა. აი ასეთ მაგალითს აძლევს ეს ხელისუფლება ახალგაზრდა თაობას, მაშინ როცა ღირსების მქონე სახელმწიფო განსაკუთრებული პატივისცემით ექცევა თავის ვეტერანებს. ამავე სულისკვეთებით ზრდის ის თავის მომავალ თაობას და ამით უჩენს სამშობლოსადმი ერთგულებისა და თავდაცვის განცდას. მე და ჩემი გუნდი გპირდებით, რომ სახელმწიფო განსაკუთრებულ ყურადღებას გამოიჩენს ვეტერანების მიმართ. იქნება ეს ის მეორე მსოფლიო ომის, აფხაზეთის თუ აგვისტოს ომის მონაწილე. მათი ღვაწლი დაფასდება, დაწესდება სოციალური შეღავათები და მათ ღირსეულად ცხოვრების საშუალება მიეცემათ. დავარ! ვეტერანთა გაწან პირდებით ჩვენ უყურადღებოდ არ დავტოვებთ სხვა სპეციფიკურ ჯგუფებსაც, რომლებიც დღეს ხელისუფლებისაგან მიტოვებული არიან. პირველი და მეორე ჯგუფის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს, მარჩინალ დაკარგულებსა და პოლიტრეპრესირებულებს და ჩერნობილის დაზარალებულებსაც ჩვენ აუცილებლად მივხედავთ. ჩვენ არ დაუშვებთ 2500 წელს ძალოვანი უწყებიდან დათხოვნილი მოსამსახურების დისკრიმინაციას. მათი პენსიები გადაანგარიშდება დღეს მოქმედი ნორმატივების მიხედვით. მე თქვენ გპირდებით, რომ ვეღარავინ გამოიყენებს ჩვენი ხალხის დამსჯელად პოლიციას. ვერასდროს ვეღარავინ ვეღარ გამოიყენებს ჩვენ საყვარელ პოლიციას ჩვენი ხალხის დამსჯელად, რომელიც ამავე ხალხის სისხლი და ხორცია. სწორედ ამიტომ აქვე უნდა მიმართოთ ჩვენს პოლიციელებს. მე ბევრჯერ აღნიშნე, რომ ჩვენი პოლიციელების უმრავლესობა
წესიერი ადამიანი, რომლებიც უანგარო და პატიოსნად ემსახურებიან თავის სამშობლოს და ხალხს. Როგორც ჩანს, სააკაშვილი შეაშვათა ჩემმა სიტყვებმა და რამდენიმე დღის წინ პოლიციელებს მინისტრად დაუნიშნა სისასტიკი ცნობილი ახალაია. Და ასე ცდილობს დათრგუნოს და დააშინოს არამარტო მოსახლეობა, არამედ პოლიციელებიც. დააკვირდით ხალხო და ნახავთ რომ სააკაშვილის ეს ნაბიჯი შეშინებული კაცის გადაწყვეტილება. Როგორც ჩანს, მას კიდევ უფრო მკაცრი ხელი სჭირდება თავისი ძალაუფლების შესანარჩუნებლად. მას არჩევნებისათვის სჭირდება ზონდერბრიგადები, რომელთა მართვითაც ახალაი არის განთქმული. მოგმართავ თქვენ, ჩვენო საამაყო პოლიციელებო, ნურაფრის შეგეშინებათ. ეს ყველაფერი მალე წარსულ ჩაბარდება, იცოდეთ. ცოტაც უნდა გაუძლოთ ყველამ ერთად. ჩვენ ვერ გვაჯობებენ. თუ თქვენ არ შეასრულებთ უკანონო ბრძანებებს, კანონი თქვენ მხარეს იქნება და არა მარტო კანონი, სამართლიანობა იქნება თქვენსკენ. და მაშინ გახსოვდეთ, ასე ვერავინ დაგჯამნით. თქვენ ვერ მოგერევათ ვერც ერთი კრიმინალი თანამდებობის პირი. იდეკით ხალხის სამსახურში დაიცავით იგი, თქვენ ხომ სიცოცხლესაც არ დაიშურებთ მისთვის. თქვენ ამას აუცილებლად დაგიფასებთ ჩვენი ხალხი. ისე პოლიციელებს მიმართავ არ დაგავიწყდეს. ჩვენ გვახსოვს და გვემახსოვრება ის თავგანწირვა, რომელიც 23 წლის წინ 9 აპრილს გამოიჩინა მაშინდელმა პოლიციამ, როცა საკუთარ ხალხს გადაეფარა, რათა ჯარათებისაგან დაეცვა იგი. სწორედ ამის ეშინია სააკაშვილს, ცეცხლივით ეშინია. იმის რომ თუ საქმეზე მიდგება, პოლიცია კვლავ ხალხს დაიცავს. ჯოს გაუმართ. რატომ ღაც მერაბიშვილსაც კი არ ენდო სააკაშვილი? შინაგან საქმეთა სამინისტრო ჩამოაშორა და პრემიერად გადაიყვანა. თუმცა არც მერაბიშვილს დაუხევია უკან სააკაშვილის არაერთი უკანონო ბრძანების შესრულებაზე. მის სახელს უკავშირდება ის განსაკუთრებული სისასტიკე, რომელიც გამოიჩინეს ძალოვანმა სტრუქტურებმა 7 ნოემბერსა და 26 მაისს. მერაბიშვილი ვერცკუშაში დახვრეტილი ბიჭების საქმეებს ჩამოირეცხავს იოლად. ახალმა პრემიერ-მინისტრმა ზარზე იმით წარმოგვიდგინა მთავრობის პროგრამა. ეს პროგრამა სხვა არაფერია თუ არა პოლიტიკური პლაგიატი. ჩვენი პროგრამების მითვისების ცდელობა. ჩვენ შორის ერთი სერიოზული განსხვავებაა. ჩვენ დაპირებებს ყველად არ ვიძლევით. კარგად გათვლილი და გაანგარიშებული გვაქვს ყველაფერი. მერაბიშვილის ციფრები კი მხოლოდ ამორჩეველთა ყურისათვის არის განკუთვნილი და მათი გულით მოსაგებად არის ნათქვამი. თუმცა ისინი ტყუილებში თავის სიძნძეს ვერ ერევიან. ჯერ იხით აცხადებენ 1000 ლარიან დახმარებას და შემდეგ სასხვათა შორის რომ დააყოლებენ, რომ ეს 20 წელზეა გათვლილი. გათვლილი თანხადა ერთი ოჯახისათვის. და რა გამოდის ნახეთ, რა გამოდის? რას მიდებიან სინამდვილეში ხალხს? ერთ ოჯახს წელიწადში 250 ლარს, ანუ თვეში 20 ლარს. აი ესეთი მატყუარები არიან ისინი. სიმართლეს გაუმარ! ჯოს! გაუმარ! ჯოს! გაუმარ! ჯოს! ხალხის მოსატყუებლად ისიც კი იკადრეს, რომ დასაქმების სამინისტრო შექმნეს. სამინისტრო შექმნით, რომ სამუშაო ადგილები არ იქნება, ეს მათ ზუსტად იციან. სამუშაო ადგილებს ბიზნესი ქმნის, ჯანსაღი ბიზნეს გარემო.
Arada sored es mospoda ganadgura saakashvilma da misma khelisuflebam, ramats khalkhis gaghatageba gamoizvea. Qvelas gvaxsovs khelisuflebis mier dasakmebis kampaniebi. Vitom umushevrobis sakompensatsiot darigebuli puli, telekamerebis cin svadasva satarmoshi, vitom dasakmebisatvis prezidentis mier miqvaneli umushevrebi. Gvaxsovs lentebis gautavebeli qra. Ger ararsebuli satarmoebis da damutarvebeli savatqopebis fonze. Ședegat miviget, sigatakis zguars kvemot darchenili, oficialurat, daregistrirebuli milionamde mokalake, da titkmis amdenivi adamiani romelits ghatakisatvis gansazrul shemtsovebas elodeba dges. Khelisuflebam shveni vrad itsis, sadamde miiqvana kveqana da khalkhi. Da imis magirat rom realurat rame shetsvalos isev khalkhisatvis vashi natsris shekhra gadatsqita. Kartveli khalkhi didkhans arkues gaagatakes da akhla rashtan bistavi tsifrebits arunda daasakhelon chveni khalkhi agar motqudeba. Eseni chven khalkhs aritsnoben chvenebma chvenma khalkhma bevri moitmina bevri sapatia magram motmineba da patieba am khelisuflebam mas sibriqvet chautvala. Da akhlats mikrobs Ahlat Vikrovs. Ahlat Vikrovs, rom advila daimorchilebs. Khalkhis gabriqoba agar gamouats. Es damtavrdeba da amas chven autsilvela davamtavrebt. Ahla Ahla talkeul gasaqis rogor moevleba imas getqit patiosnat tken pirlvel rikhi patiosnebas imsakhurebt kartlelebo tken khom kholod bzolisatvis ar gachenil khat tken shomisa da sakmianobisatvis zmobisa da megobrobisatvis unda getskhovrat da itskhovrebt kidets mi amas kvirdebit tken qela ჩვენ ყველაფერი ზედმიწვენით დათვლილი და დაანგარიშებული გვაქვს. ჩვენ ვაცხადებთ, რომ ძლიერი სოფელი ძლიერი ქვეყნის საფუძველია. ქართული ოცნებას დაგეგმილი აქვს აღორძინოს ქართული სოფელი და ამისათვის შექმნას 1 მილიარდიანი ფონდი. ამ ფონდის დახმარებით სოფლის მეურნეობაში დასაქმებული მოქალაქეები შეძლებენ გრძელვადიანი ხელმისაწვდომი და სახელმი ხელმისაწვდომი და შეღავათიანი სესხების აღებას და ამ ფულით სარგებლობას. ქართში მეხილეობის აღორძინებას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. თუმცა მეხილეობის აღორძინება წარმოუდგენელია გასაღების ბაზრების გარეშე. ჩვენი ხელისუფლების უგუნურობამ გლეხი ტრადიციული ბაზრების გარეშე დატოვა და სამწუხაროდ ვერცახალი ბაზრების გამონახვა მოხერხდა. ჩვენ აუცილებლად ვიზრუნებთ და გამოვნახავთ ბაზარს და გლეხს გაუსაღებელი მოსავალი აღარ დარჩება. საქართველოში წარმოებული ეკოლოგიურად სუფთა ხილი და ბოსტნეული დიდ შემოსავალს მოუტანს გლეხს, ფერმერს და მთელ ქვეყანას. ჩვენ ამას აუცილებლად გავაკეთებთ კვირდებით. სოფლის მეურნეობის აღორძინება ვერ მოხდება კვების მრეწველობისა და გადამუშავებელი საწარმოების გარეშე. ჩვენ ხელს შეუწყობთ ცირე და საშუალო საწარმოების შექმნას, ჩვენ აღარ ვიქნებით დამოკიდებული უცხოეთიდან შემოტანილ პროდუქტზე. ბაზარში კვლავ დაბრუნდება იაფი და ამავე დროს ხარისხიანი ადგილობრივი ბოსტნეული ხილი და ხორცი. საბოლოოდ კი სოფლის განვითარება საქართველოს კეთილდღეობას ჩაუყრის საფუძველს. მე სიტყვას გადლეთ, რომ ყველა სოფელს და თითოეულ ოჯახს კეთილდღეობის გზაზე დავაყენებ. ჩვენი გეგმა თავიდანვე ითვალისწინებს იმას, რომ
unda sheikhnas realuri samushao adgilebi. Aseti samushao adgilebis raodenoba ateulobit 1000 ikneba. Mekpirdebit rom gaupdeba monopoliuri biznesi. Biznesisatvis datesteba shegavatebi. Usapkho garemo ekneba utskhovel investorebs, rats khel sheutsqob samushao adgilebis shekhnas. Amave dros, rats ganzakutrebit mishnelovania, chven davadgent saarsebo minimumis akhal zgvars. Tskhadi ezvari agar ikneba damamtsidebeli. Pensia ar ikneba imaze naklebi vidre saarsebo minimumia.